მოგესალმებით. მე დღეს ვიმყოფები სამეგრელოს ულამაზეს სოფელში, ეს არის სოფელი ხეთა, სადაც მოსახლეობის უმრავლესობა ძირითადად მოყავს მანდარინი და ისინი ყიდიან, რა თქმა უნდა, სოფლის მთავარ გზაზე აი მანდარინებს და ჩვენ ახლა ვიმყოფებით ოჯახთან, რომლის ძირითადი შემოსავალი შემოდგომას ალბათ არის მანდარინი. მოგესალმებით, ქალბატონო. რამდენი ხანია რაც ამ საქმენობით ხარ დაკავებული? 5 ხანია. კი ბატონო, და მყიდით მანდარინს, ხო? და შემოდგომას ერთ-ერთი თქვენი მთავარი შემოსავალია. კი. ერთგვარად. მოსა მანდარინი. რა ღირს ეს ერთი ვედრო მანდარინი? 10 ლარი. წარმატებულ საქმიანობას გისურვებ და გაგეყიდოთ ეს თქვენი მოსავალი. ჩვენ კი დღეს ვესტუმრებით ხეთაში ერთ-ერთ ოჯახს, სადაც უკეთ მოგვიყვებიან ამ საქმიანობის შესახებ. მასპინძელო. გამარჯობათ ბატონო მახას. კეთილი იყოს ჩემი ფეხი ჩვენს ოჯახში. ეს არის სოფელი ხეთა, სადაც აქტიურად არის მანდარინის ასე ვთქვათ წარმოება, მოყვანა, მოვლა და თქვენ ხართ ამ საქმიანობაში ჩართული თქვენს ოჯახთან ერთად. რო მოგვიყვეთ, რით განსხვავდება ხეთის მანდარინი სხვა რეგიონების, რაიონების მანდარინისგან? თითქმის ყველა ოჯახში არის ხო ეს მანდარინი? თითქმის ყველა ოჯახში არის, კი. ზოგან მცირე რაოდენობით, ზოგან მეტი. ხო და სეზონი არის ეს ნოემბრის დასაწყისი ძირითადად, ასე ვთქვათ, მოკრე. ნოემბრის დასაწყისი არის სეზონი და სადღაც დეკემბრამდეც გადადის. ანუ ამინძი არის და ამინძი არის დამოკიდებული. შეგვიძლია ხო უკვე თქვენს პლანტაციებში გადავიდეთ და მანდარინის რთველ შემოწაწილეობა? კი ბატონო, კი მოგზაურობთ. ეონის ეს არის ჩვენი მანდარინი გაშენებული სადღაც 1 ჰექტარზე 500 რამდე. ხო და შეგვიძლია რთველში მივიღოთ მონაწილეობა. კი ბატონო. ან როგორც აღვნიშნეთ, ნოემბერი არის უკვე პერიოდი. ნოემბერი პერიოდი არის. ამის რეფაგი და ბატონო, კი. და იკრიფება ეს მაგრატით. ბატონო მახას, რა უნდა ვიცოდეთ, როდესაც მანდარინს კრიფავთ? აი რა, როგორ უნდა მოკრიფოთ, სად უნდა გადავჭრათ აი ეს ნაყოფი? რამე არის დაუცილებელი პირობა? ეხლა ეს უნდა ჩავაჭრათ აგერ ძირში. იმათაც ეს აუცილებელია. ამის ხელით მოგლეჯა არ შეიძლება. ნუ მომავალი, მომავალი წლისთვის ვერ არ გამოისხამს იმდეს. აი რაც ასე მოკრიფა უკეთესია. ანუ ეს მოგლეჯა დაზიანებას იწვევს ერთგვარად? კი ბატონო. კი, ნაყოფის, აი მოწყვეტილი ნაყოფის დაზიანებასაც იწვევს. უფრო ადრე ლყება. და ხესაც აზიანებს. ხესაც აზიანებს. როდის იწყება აქტიური სამუშაოები მანდარინის მოვლის? როდიდან? ადრე გაზაფხულზე. ადრე გაზაფხულზე. და რა პროცესია ეს? სასუფების შეტანა სადღაც მარტის შუა რიცხვებიდან შეწამვლა. ანუ სხვა ქიმიკატები. აქტიური მუშაობა ჭირდება საკმაოდ. კარგი ნაყოფი მივიღოთ შემდეგ. კარგი მოსავალი როდის გვაქვს? კარგი მოსავალი გვალვები მაინც და მაინც არ უხდება ამას და ჩვენთან იცის ხოლმე აი მაისის თვეში გვალვები, როდესაც ყვავილობს ეს მანდარინი და მაშინ ნაყოფი ბევრი არის ხამს რა იმ წელს იმდენს. ანუ მაისის გვალვა განაპირობებს მოსავლიანობას. კი ბატონო. ბატონო მახაზი, სამეგრელოში ხეთის მანდარინი ზოგადად განთქმული არის და სამეგრელოში არა, მთელ საქართველოში აქვს. კი ბატონო, სწორი შენიშნა. აი რატო არის ესეთი განსხვავებული გემოვნური თვისებების მქონე ეს მანდარინი? რა განაპირობებს ამას? უპირველ რიგში კლიმატური პირობები. რატო განსხვავებული მიკროზონა არის? განსხვავებული მიკროზონა. ახლა ჩვენთან ესეთი ზონაა, რომ აი გვერდით სოფლებში შეიძლება თოვლი იყოს, ყინვა იყოს და აქ არ იცის თოვლი. ნუ არ მოთოვს. შეიძლება მოთოვოს, მაგრამ არ დადებს. აი თქვენი პლანტაციების უკან მდებარე ურთის მთაც განაპირობებს ერთგვარად. ურთის მთა ფარავს ამას, ახით ხარეს აღმოსავლეთიდან. ქარიც ნაკლებად იცის მე ამის გამო, ნუ ყინვაც ნაკლებია და ალბათ იმიტომ. აი რაღაცა კონკრეტულ მიკროზონაში გამოდის საფუძვლის კეკები. ალბათ. მანდარინი. ბატონო მახაზ, რეალიზება სად ხდება აი მანდარინის თქვენი მოსავლის? ო დადიან ჩვენთან პირველები ამის. შეულებრივად, აქ სახლში მოდიან და გააქვთ
Han Saad, han Ukrayna şi, han Ruset şi. Aha, esas çeni tıkayvan deli, naşromi, ori vedro mandarini. Madruba, mas mizlo bitsiz. Madonu malxaz, gisuret, tarmat ebevs. Agro, toz gisuret mandarin şi da. Mogeklinot misi realize ba, ise rekord tıkayın. Sort. Adolva gay xaret es tkveni mograpili mandarini saçukra tkven kengan. Tkven box televiziyashi, ase ro. Madloba kidev ertkhal ayam. Gay xaret, gay xaret.